ამ დროს ყველა ცოდა განხერვია და ერთი მიზანი აქვს ასულსა და აცნოს ის რომ მომავალიოს ღერაკები ჩვენში იგიგოროს აღმაშენებელმა ხრებზე გამომოსვას ფთები გასაფრენი სირში გაიგუძოს წინაფართა გენმა ვაშა გამარჯვების ნადიმ შეეკეცი საში შევადება დროშა იქვიარებს ისევ წამოდეში ქვით აიკეცი ფთები იგუგუნებს ქარი იქვიარებს ბელო გვირიდებით გადაფენილია თეთრი ანარები საქართველოს ბედი გადაწყვეტილია ალექსეს ხიაში ღმერთი დაიმორჩილა.